ანა ნაცლიშვილი, პარლამენტის წევრი, პარტია ლელოდან. ანა, მოგესალმები, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, ანა. რამდენიმე საკითხზე მინდა გთხოვოთ გამოხმაურება, მაგრამ მოდი დავიწყოთ იმ გზავნილებით, რომელიც ჰქონდა კობახიძეს. მე ცოტა ხნის წინ წავიკითხე ახალი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ 25 ივნისს უკვე დანამდვილებით უკრაინის და მოლდოვის ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებები დაიწყება. ეს არის თარიღი, რომელიც გამოქვეყნდა სანდუს ტვიტი და სხვა, ასევე უკრაინის წარმომადგენლისაც. ხოლო ჩვენ ევროკავშირს ვეუბნებით, რომ უნდა გადაიტვირთოს ეს ურთიერთობები ამენით ვესაუბრებით ჩვენი პრემიერ-მინისტრი კონკრეტულად და რაც მთავარია, ჩვენი მოლოდინი არის ახლა დაკავშირებული აი საგარეო მინისტრების და ევროპული საბჭოს შეკრებაზე, ხო, სადაც იქნება საქართველოს საკითხზე არც თუ ისე სასიამოვნო მსჯელობა. რა სიტყვით? ანა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში, სანამ კობახიძე მიედავება ევროკავშირის რამეში, ის ვალდებულია საქართველოს მოქალაქეებს ჩააბაროს ანგარიში და აუხსნას, როგორ მოხდა, რომ ამდენი დროა გასული და საქართველოს ხელისუფლებამ არ შეასრულა 9 ნაბიჯიდან არცერთი ნაბიჯი და შედეგად ჩვენთან გაწევრიანების მოლაპარაკებები არ გაიხსნება, მაშინ როდესაც ეს პროცესი უკვე წარმატებით დაიწყება მოლდოვასთან და უკრაინასთან მიმართებაში. ანუ კობახიძის და ზოგადად ქართული ოცნების ტაქტიკა გახდა ის, რომ გაღმა შეედავე, როგორც ქართული ანდაზა ამბობს, და გამოღმა შექრჩებაო და უკაცრავად, მაგრამ ის რამდენად ლეგიტიმური და რამდენად შესაფერისი საქართველოსთვის ეს ცალკე საკითხია, სამწუხაროდ სრულად შეუფერებელი და თუ რამეს არ იმსახურებს ქართული ხალხი და ქართული სახელმწიფო კობახიძის და ქართული ოცნების ნაირი ხელისუფლებაა, მაგრამ ამ საკითხის მიღმა ბრწყელ განცხადებებს რომ აკეთებს, თავარი თავისი პასუხისგებლობა არის არა მორიგი საინფორმაციო მახეების დაგება, არამედ პასუხის გაცემა საქართველოს მოქალაქეებისთვის. მათ შორის საკუთარი ამომრჩევლისთვის, რაღაც ნაწილი ხო შერჩათ საკუთარი ამომრჩევლის, ხომ? სად არის 9 პუნქტიანი გეგმა, რომელიც მათ უნდა შეესრულებინათ და რომლის ვითომ შესრულებაზეც თვეების განმავლობაში ჰქონდათ შექმნილი ალიაკოთი. 9-დან რომელი პუნქტი შეასრულეს? არც ერთი. ამიტომ არის შედეგი ასეთი მძიმე საქართველოსთვის და თუ სადმე საჭირო არის გადატვირთვა, ეს გადატვირთვა საჭირო არის ხელისუფლებაში და ეს გადატვირთვა განხორციელდება ქართული ხალხის ხელით 26 ოქტომბრის არჩევნებზე. იმიტომ რომ საქართველო ნამდვილად არ იმსახურებს, ანა, და საქართველოს მოქალაქეები, რომ ჩვენ დღეს ამ პირობებში გვიწევდეს ბრძოლა ქვეყნის უფსკრულში გადაჩეხვა, რომ თავიდან ავირიდოთ, მაშინ, როდესაც ყველა მოცემულობა გვაქვს საგარეოც და საშინაოც, მე საზოგადოებას გულისხმობ და არა ხელისუფლებას, რომ ვასრულებდეთ ამ 9 პირობას და მოწინავე ქვეყანა ვიყოთ ისევ ამ სამეულში. და არა ის, რომ ვიყოთ ახლა საშემდგომო გამოყოლილი მოსწავლესავით, იმიტომ რომ რატომ? იმიტომ რომ ხელისუფლებას არ სურს ამ რეფორმების განხორციელება. და მოდი გავიხსენოთ რა რეფორმებია ეს რეფორმები. ეს არის სასამართლოს გათავისუფლება, რომელიც პირველ რიგში ამ ქვეყნის მოქალაქეს სჭირდება. არავის ბრიუსელში არ სჭირდება, რომ საქართველოში სასამართლო იყოს თავისუფალი. არავინ არ გაიტაცებს ქართულ სასამართლოს და თავისი სასამართლო აქვთ მათ, ძალიან სამართლიანი და ეფექტიანი. საქართველოს მოქალაქეებს სჭირდებათ, რომ ამ ქვეყანაში სამართალი სამართლობდეს. საქართველოს მოქალაქეებს სჭირდებათ, რომ ანტიკორუფციული მექანიზმი იყოს გამართული და საქართველოს მოქალაქეების დაუღალავი შრომით შევსებულ ბიუჯეტს, ბიუჯეტის წურბელა ჩინოვნიკები არ იდებდნენ ჯიბეში და მერე არ ყიდლობდნენ მრავალათასიან საათებს თუ აგარაკებს თუ მანქანებს ბიუჯეტის ფულით. საქართველოს მოქალაქეებს სჭირდებათ ის, რომ ქვეყანაში იყოს რეალური პოლიტიკა გატარებული რუსული დეზინფორმაციის და რუსული გავლენების წინააღმდეგ, რომელიც ასევე არის ამ ცხრა რეკომენდაციაში და ამის სანაცვლოდ არა თუ რუსულ გავლენებთან ბრძოლას ვხედავთ, ჩვენ ვხედავთ მთლიანად მცდელობას ხელისუფლების, რომ საერთოდ რუსულ რელსებზე გადაიყვანოს ეს ქვეყანა და ჩამოაშოროს დასავლეთს. ამიტომ კობახიძემ ხმას ნუ იღებს, დადგეს და თუ რამე აქვს გაკეთებული,
ანგარიში ჩააბაროს მოქალაქეებს, რატომ არ შეასრულა მისმა ხელისუფლება მის 9 პუნქტი? სად არის 9 პუნქტიანი გეგმა და რატომ არის დღეს ოროსანი მოსწავლე ქართული ოცნება, მაშინ როდესაც მოლდოვა და უკრაინა არის წარმატებული და მათთან იწყება მოლაპარაკებები. ამიტომ გადატვირთვა ნამდვილად ერთადერთი გადატვირთვა სადაც საჭიროა, ეს გადატვირთვა საჭიროა ხელისუფლების ცვლილების სახით. და ეს აუცილებლად მოხდება, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეები ძალიან მკაფიოდ და ძალიან ნათლად აფიქსირებენ, რომ ეს ხელისუფლება და ეს ხდება და ახლა ამ წუთებში მე და თქვენ რომ ვსაუბრობთ ბერლინშიც, ეს ხდება არაერთ სხვა ევროპის დედაქალაქში და ეს ხდება თბილისში და საქართველოს სხვა ქალაქებში, რაც თავარია. საქართველოს ხელისუფლება აღარ გამოხატავს ქართველი ხალხის განწყობებს, ინტერესებს და ამ ქვეყნის სტრატეგიულ ამოცანებს. ამიტომ ის ჩამოშორდება, უნდა ჩამოშორდეს ხელისუფლებას არჩევნების გზით. ანა, რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატებიდან მომდინ წამოსულ სიგნალებს, თქვენ დარწმუნებული ვარ ნახავდით იმ განცხადებებს, მათ შორის რომელიც ჰელსინკის კომისიაზე გაკეთდა და იქიდან რა გზავნილებიც იყო, ამავდროულად სენატორ შაჰინის უკიდურესად მნიშვნელოვანი განაცხადი ყველა შემდგომ ნაბიჯთან დაკავშირებით და მათ შორის თავდაცვის აქტთან დაკავშირებით, სადაც თქვენმა კოლეგამ აკუბარდიამ შემდეგ მოგვიანებით დეტალურად ისაუბრა იმის შესახებ, რომ თავდაცვის ავტორიზაციის აქტში და იქამდე სწორედ ჩაჰინი საუბრობდა იმაზე, რომ კანონ პროექტი გავიდა შეიარაღებული ძალების კომიტეტზეო, სწორედ აი ამ თავდაცვის კანონ პროექტზე იყო საუბარი და მოგვიანებით გადამოწმდა ასეთი ინფორმაცია, რომ თავდაცვის ავტორიზაციის აქტში, რომელიც 2025 წლის ბიუჯეტს ეხება უკვე სწორედ შედგენილს ამერიკის მხრიდან, არ არის ჩანაწერი საქართველოზე, თეონამ გავრცელა ინფორმაცია ამის შესახებ და სომხეთზეა იქ საუბარი. აი რისი თქმა შეგიძლიათ რაღაც კონკრეტული შედეგი, თუ შეიძლება ასე ითქვას, 25 წლის ბიუჯეტში არ არის გათვალისწინებული საქართველოს თავდაცვის ძალების დახმარება ამ დოკუმენტის მიხედვით? ანა, პირველ რიგში ფაქტია ის, რომ ამერიკის მხარდაჭერის, როგორც პოლიტიკური, დიპლომატიური, ასევე სახელმწიფო ინსტიტუციების, მათ შორის ჯარის, პოლიციის, საზღვრის დაცვის, საბანჯოს და სხვა კრიტიკულად მნიშვნელოვანი სახელმწიფო ინსტიტუციების მშენებლობის პროცესში ამერიკის დახმარების გარეშე, ჩვენი ქვეყანა იქ ვერ იქნებოდა, სადაც ახლა არის და თუ რამე ფუნქციონირებს და ინსტიტუციის ფორმა აქვს ამ ქვეყანაში, აბსოლუტურად ყველაფერი გაკეთებული არის ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხარდაჭერით, ჩართულობით, ძალიან დიდი რესურსის ჩადებით, ძალიან დიდი რესურსის ჩადებით და სწორედ ამ შესაძლებლობას, ამ შანსებს ართმევს ახლა ქართული ოცნება, როგორც ქართულ ჯარს, ასევე სამართალდამცავებს და სხვა კრიტიკულად მნიშვნელოვან სახელმწიფო უწყებებს, რისი შედეგიც ქვეყნისთვის იქნება უმძიმესი. თუმცა ეს ყველაფერი თქვენს მაყურებელს კარგად ახსოვს, რომ არ დაწყებულა არც დღეს და არც გუშინ. ყველაზე უფრო საგანგაშო სიგნალი და სიმართლე გითხრათ, პირადად ჩემთვის წითელი ხაზი ეს იყო ქართული ოცნების მიერ რუსეთის დავალებით ანაკლის პორტის გაჩერება და ცნობილი დოქტრინა ივანიშვილის, რა უნდათ ამერიკელებს შავ ზღვაში. აი ეკედან დაიწყო ზუსტად შემოტრიალება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. მაშინ ბევრისთვის ასეთი ცხადდანათილი არ იყო, თუმცა ჩემთვის იყო. სწორედ ანაკლიის პროექტის, ამ საუკუნის პროექტის ჩაშლა იყო წითელი ხაზი, რომელიც ოცნებამ გადაკვეთა და რომელიც განგაშის საფუძველი გახდა მაშინ ძალიან ბევრისთვის, იმიტომ რომ ასე არ იქცევა ქვეყანა, ვისაც სურს დასავლეთთან ინტეგრაცია, ვისაც სურს მშვიდობა, ვისაც სურს უსაფრთხოება და ვისაც სურს განვითარება. ანაკლიის პროექტის აშენება ბოლომდე მიყვანა ამ უმნიშვნელოვანესი საკითხის, თქვენ იცით, რომ არის ლელოს ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური ამოცანა, იმიტომ რომ ეს ჭირდება საქართველოს და ეს ჭირდება საქართველოს უსაფრთხოებას, მათ შორის ეს ჭირდება ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, ჩვენი სუვერენიტეტის დაცვას და მშვიდობის და სტაბილურობის უზრუნველყოფას, ისევე როგორც ამას ექნება კრიტიკული მნიშვნელობა ათიათასობით სამუშაო ადგილის, ანუ ეკონომიკისთვის სრულიად ახალი სისხლის გადასხმის ეფექტი ექნება ანაკლის აშენებას და ეს აუცილებლად გაკეთდება, მაგრამ ამ მოცემულობაში ჩვენ ვხედავთ, რომ სანამ ეს ხელისუფლება არის ჯერ კიდევ არჩევნებამდე, ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საშინლად დააზიანონ ურთიერთობები ერთის მხრივ ევროკავშირთან, მეორე მხრივ ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ამის შედეგები
უმძიმეს იქნება საქართველოს მოქალაქეებისთვის, ამიტომ ჩვენი ამოცანა ახლა არის ის, რომ დარჩენილ პერიოდში რაც შეიძლება შევანელოთ აი ეს დამანგრეველი პროცესები, რამდენადაც ამის გაკეთება ოპოზიციიდან შესაძლებელია და 26 ოქტომბერს შევცვალოთ ხელისუფლება, იმიტომ რომ თუ ხელისუფლება შეძლებს შეინარჩუნოს ძალაუფლება, აქ არ არის ანა საუბარი მხოლოდ იმაზე, რომ საერთაშორისო კურსი შეიცვლება. ეს კურსი თუ შეიცვლება საბოლოოდ და გაფორმდება საქართველოს ავტოკრატ სახელმწიფოების კლუბში, ნაცვლად იმისა, რომ ევროკავშირის წევრი გახდეთ, ნაცვლად იმისა, რომ უვიზო მიმოსვლა და წარმოუდგენლად გაზრდილი სტრატეგიული პარტნიორობის სწორედ ახალ ეტაპზე გადავიდეთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან, საქართველოს მოქალაქეების ცხოვრება გახდება გაუსაძლისი, როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, ასევე სოციალური და პოლიტიკური თვალსაზრისით. და მე შეგვიძლია დავივიწყოთ ის, რომ მაგალითად ამ ქვეყანაში ახალგაზრდებს ჰქონდეთ განვითარების პერსპექტივა, ჰქონდეთ მაღალი ხარისხის განათლების მიღების და თავისი განათლებით პატიოსანი და საქმების შესაძლებლობა, ხო, რაც ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. და ასე შემდეგ, ყველა ჯგუფი ცალ-ცალკე და ერთად იგრძნობს აი ამ დამანგრეველ შედეგებს და ამიტომ არ შეიძლება იმის დაშვება, რომ ეს ხელისუფლება, რომელმაც უღალატა საქართველოს გაცხადებულ კურს, უღალატა ქართული ხალხის ნებას და სურს, რომ ქვეყანა რუსულ ჭაობში და ავტოკრატიული სახელმწიფოების ბანდაში გადაიყვანოს, ამიტომ არ შეიძლება, რომ მათ კვლავ შეინარჩუნონ ძალაუფლება. დიდი მადლობა ანა, მადლობას გადაგიხდი ჩართვისთვის, დაგემშვიდობები ანა ნაცუშვილი, ლელო საქართველოსთვის წევრი საუბრობდა ჩვენს ეთერში.